გნებავთ რამე ბატონო? წყალი თუ შეიძლება. წყალი გთხოვეთ. Şöyle bırakabilirsiniz. Teşekkürler. რა დიდი მადლობა. Eda? სერგან. Eda, შენ აქ რას აკეთებ? Kesin burada. ყველა შიში დავტოვე და აქ მოვედი სერგან. ჩემზე დაქორწინდები? არაფერს იტყვი? ეს სერგან. Eda, მე სიზმარს ხედავ არა. ეს სიმართლე არ არის. აქ როგორ მოხვედი? ჩვენ დავშორდით. შენ კი უცებ აქ გამომეცხადე. სიზმარია. ეს არ არის პასუხი. და არც სიზმარია. ცხადია. აქ ვარ. და შენთან დაშორებას არ ვაპირებ. Eda. რა თქმა უნდა დავქორწინდები. ეს არის ის, რაც ყველაზე მეტად მინდა. ბეჭდები. ედა ძალიან გავს. ყველაფრის მიუხედავად მარტივად არაფერზე იტყვის უარს. ჩემი აზრით მასზე ერთი ნაბიჯით წინ ხარ, ხალბატონო სემიხა. იძულებული ვარ ტაჰირ, ასე უნდა იყოს. მაგრამ ედასთან ფრთხილად უნდა ვიყოთ. როგორც ჩანს, უარის თქმა არ შეუძლია. თქვენი აზრით ახლა რის გაკეთება შეუძლია? არაფერში გამოდ. იმედი მაქვს იმას არ გააკეთებს, რასაც ვფიქრობ. ყველაფერი ბებია ჩემის გეგმა იყო. ძალიან შემეშინდა. არ მინდოდა რომ შენთვის ზიანი მოეყენებინა. ეხლა რომ ხედავდეს ალბათ გაგიჟდებოდა. ხო. იქნებ კარგ რამეზე გვესაუბრა. მაგალითად. მაგალითად? რას ვიზამთ პარიზში? რას ვიზამთ პარიზში? კიდევ? კიდევ? კიდევ.
ამიტომ რამდენიმე საათით პარიზში დავშებით, მაგრამ პირველ რიგში ეიფელის კოშკზე ავალ. ვიყვირებ და მთელ მსოფლიოს გავაგონებ, რომ ძალიან მიყარხარ. ეგ მე შემიძლია. შესანიშნავია. მერე კი არავიზე ვიფიქრებთ. რამდენადაც შევძლებთ პარიზის ქუჩებში ვისეირნებთ. სასტუმროს ნომრიდან ძალიან იშვიათად გავალთ. Otelodumuzdan çok az çıkacağız. ძალიან კარგად ჟღერს. შესანიშნავად. Ve sonra შემდეგ კი მსოფლიოში ყველაზე რომანტიკულად გთხოვ ხელს. edeceğim. რატომ? მე ხომ გთხოვე ხელი. ო, ამბობ რომ ქალებს არ შეუძლიათ? არა, ამას არ ვამბობ, რა თქმა უნდა, ქალებს შეუძლიათ. აბა ჩემი წინადადება რომანტიკულად არ მოგეჩვენა? რომანტიკული იყო, ძალიან რომანტიკული. აბა, O zaman აბა, რას ვეტყვი ჩვენ შვილებს, როცა მკითხავენ, მამა, დედას ხელი როგორ თხოვეო? რას ვეტყვი, მითხარი? sorduklarına ne diyeceğim? ეტყვი ხელი დედა მთხოვა პატარაო. ო, დედამ შესანიშნავად მთხოვა ხელი, მაგრამ მე ვერ მოვითმინე და ყველაზე რომანტიკულად მთხოვე ხელი. ჩემო პატარა. Dünyanın en romantik evlenme teklifini ettim. Yavrum dedim. სერქან ბოლათის წესები. ა, კარგი, მე მაწყობს. ძალიან კარგი. მაგრამ მხოლოდ ერთხელ არა, ეს ყოველთვის გააკეთებ. ყოველდღე გავაკეთებ ამას. ახლა სად ვართ ასაფრენად ბატონო სერქან? Tamam. კარგი, მადლობ. Allah. მერთო ჩემო ენგინ რა გინდა რა? რაღაც მნიშვნელოვანია. არა. რაღაც ძალიან მნიშვნელოვანია. არა, გამუდმებით რაღაც კრიზისებია ვერ აგვარებენ. ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანია, უპასუხე. არა, არა. მნიშვნელოვანია. გისმენ ენგინ. Tam კარგი, არ მესმის ნამშვიდი და ისე მითხარი. რა? ენგინ, ერთი წუთი. მოიცადე. პირილი? kaçırmış. გაიტაცეს. კარგი, დამშვიდი, ახლა ვემოვალ. კარგი. Geliyorum tamam. Hadi. ეს რას ნიშნავს? რა მოხდა? მეგობრებო, სოფლიოში ყველაზე ტემპერამენტიან ადამიანზე პირველზე ვსაუბრობთ. არ მესმის, მას ზიანი არავისთვის მიუყენებია, ვინდა რატომ გადაწყვიტა მისი გადაცემა. გავგიჟდებით ა? დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ თვითონაც იფიქრეთ, მაგრამ მანქანის ნომერი იპოვეთ. პოლიციამ ყველა კამერის ჩანაწერი ნახა, მაგრამ ვერაფერი იპოვეს. ვერც პოულობენ. არა, აქ ვერ ვიდგები. წავალ მოძრნი. სად მიდიხარ? ენგის სისულელებს ნუამბობ, ახლა სად მიდიხარ? ძმაო, იქ ვნახავ, აქ ვნახავ, სადმე მოვძებნი? ასე ჯდომას ჯობია წავიდე. წავალ და მოვძებნი. ენგინ, ეს რა შუაშია? საყვარელო. კარგად ხარ? კარგად ვარ. კარგად ხარ? ყველაფერი რიგზეა, მოხდა არამე? ყველაფერი რიგზეა, დამშვიდდი, ყველაფერს გიამბობ. რამე დაგიშავეს? არაფერი დაუშავებიათ, გპირდები. მოდი, დაჯექი, მოდი, მოყევი. კარგად ვარ, მეგობრებო, არ იღელვოთ. ხელები მიკანკალებს. შეგიძლია მიხსნა, რა ხდება? ვინ გაგიტაცა? მამამ. არ ვიცი ეს როგორ აგიხსნა, როგორ ვთქვა. მაგრამ მამა ჩემი ცოტა შავი საქმეებითაა დაკავებული, ანუ ადრე ასეთი იყო. ციხიდან გამოსვლის შემდეგ ამ საქმეებს თავი დაანება. ჩვეულებრივ ისეც არაფერს აკეთებდა, მაგრამ მერე ჩემი და ენგინის ქორწინების წინააღმდეგი იყო. მე მის წინააღმდეგ წავედი, არ მოვუსმინე და გავთხოვდი. ალბათ იფიქრა, რომ გამოსავალი ჩემი მასთან მიყვანა იყო. პირილ ადრე არაფერი გითქმის. მეც არ ვიცოდი ძმაო. როგორ უნდა ამეხსნა? ასეთი რამე როგორ უნდა მეთქვა? ამაზე საუბარი მარტივია. და ახლა რა მოხდა? მამასთან მოლაპარაკება შეძელი? ბოლომდე ვერა. მამას ენგინთან უნდა დალაპარაკება. კარგი? რა მოხდა? დაველაპარაკები. მერთო ჩემო. მის წინაშე წარსდგები და ვეტყვი, რომ ასე და ასეა თქო. თქვენი ქალიშვილი მიყვარს ის ჩემი სიყვარული და ცხოვრების აზრია მეთქი.
ეს არ გინდა. ანუ ჯერ არ დაელაპარაკო. ჯერ არ უთხრა. ყველაფერი დაალაგდეს და მერე დაელაპარაკები, კარგი? გთხოვ. კარგი. უთხრათ. ახლა ამის დრო არ არის. უთხრათ. ამის დრო არ არის. უთხრათ. შენ უთხარი. მეგობრებო, მართლა ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით, რომ განერვიულეთ. რას ამბობთ უღმერთი გზამს, ამაზე არც კი იფიქრო. ენგინი მამაშენს გაიცნობს და ერთმანეთს გაუგებენ. დარწმუნებული ვარ, ამ საკითხს მოაგვარებთ. არის დარდო. მორჩა, მეგობრებო. მე მას დაველაპარაკები. მამაშენ შევხვდები, დაველაპარაკები და ვეტყვი, ბატონო აზიზ. მისმინეთ? არ გამოვა თქვენი ქალიშვილის გადაცემა. კარგი, კარგი. მე და ედამ გადავწყვეტეთ რაღაც და რა? ასე რატომ მიღიმი? რა ხდება? შენ თქვი. მე ვთქვა? ხო, შენ თქვი. ქორწინდებით. რა? მართლა? მართლა? უხ, შემაიმუნო შენ. ხედავ? ამ გეუბნებოდით. მაგარია, გილოცავ, შესანიშნავი სიახლეა, ხედავ? მაგარია. მოდი. მელო. ნახე რა მოგიმზადე. არ მჯერა. ასე დროს ხალვა მართლა იმიტომ მომიმზადე, რომ ჩაისთან მომინდა. ხო, ძვირფასო. რა კარგია. ძალიან დიდი მადლობა. გემრიელად მიირთვი. ნელ-ნელა შეჭამე. ძალიან კარგი. აი ასე. ძალიან გემრიელი გამოვიდა. ედაც ამბობდა, რომ მოვიდოდა. იქნებ მანაც შეჭამოს ხალვა. ყვილად ელოდები. რატომ? იმიტომ რომ ედა პარიზშია. მართლა ძალიან გემრიელია. გონი ეს არის ყველაზე გემრიელი ხალვა, რაც კი ოდესმე მიჭამია. ედა პარიზში რატომ არის? იმიტომ რომ სიძეს ხელისთხოვა. არა, ხალვის რესტორანი უნდა გახსნა. ყველაზე გემრიელია, რაც გამისინჯავს. ედამ ხელი ვის თხოვა? ვისთვის უნდა ეთხოვა? სიძეს. გონი ხვალამდე უნდა მოგვეცადა. ასეთი საკითხის მერე რაღაც ცუდად გამოგვივიდა. ისეთი არაფერი მოხდა. ის მამამი შეხვდა. მამა შეხვდა. ენგინმა გადააჭარბა. მართალია ბევრჯერ გითხარი, რომ მინდა მთელმა მსოფლიომ გაიგოს ჩვენი სიყვარულის შესახებ მეთქი, მაგრამ როგორც ჩანს, შენ ეს სერიოზულად არ მიიღე. მაგარია, ყველას გაუხარდა. ხო, მელოს ძალიან გაუხარდა, როცა გაიგო. მისი რეაქცია უნდა გენახა. მელოს როდის უთხარი? რა თქმა უნდა, თვითმფრინავამდე. თვითმფრინავამდე? ხო, არ მეგონა პარიზიდან ამ მიზეზით დაბრუნება თუ მოგვიწევდა სერქან. მეგონა იქ ცოტა ხნით დავრჩებოდით. ეს არასასიამოვნო იყო, მაგრამ ეხლა მხოლოდ ხორცელის შემდეგ წავალ. თაფლობისთვის პარიზში გავატარებთ. რა თქმა უნდა, ჯერ რამდენიმე ადამიანი უნდა დავარწმუნოთ. ვისგან დავიწყოთ? ვიღაც მახსენდება. კარგი. მაშინ ბრეკავ. სემია. ქალბატონო სემიხა? მერეკის ერქანთან ერთად პარიზში წავიდა. თვითმფრინავში ხელის თხოვნის შემდეგ ედას ამის გაკეთება მოუწია. შეიძლება კიდევ ერთი პორცია ავიღო დაოაიფერ, ძალიან გემრიელია. შეჭამ ძვირფასი, შეჭამ, ბევრს შეჭამ. მეტიც, მთელ ლანგარს შეჭამ. მაგრამ ასე არ შეიძლება, არ გაბედო. უკვე მე რამდენი შემთხვევაა, პირველი, მეორე თუ მესამე, შენს გამო ჩემზე ცუდად საუბრობენ. არ გინდა ჩუმადი ლაპარაკე, ასე ბევრად უკეთესია. მე არ მithქვამს, რა? მე არაფერი მithქვამს. მითხარი. არა, არ მithქვამს. შენ მე ყველაფერი მიამბე. ალო. აიდან სასწრაფოდ უნდა დავილაპარაკოთ. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. კარგი. გეფიცები ედა მომკლავს. გთხოვ.
ეს მე მოვკლავ ედას, ის როგორ გამოგკლავს? ჩემი სიცოცხლე ძვირფასია. რას ნიშნავს თვითმფრინავში ხელის თხოვა? ედამ ბეჭედი თვითონ იყიდა. იცი ძალიან ძლიერი ხალი ხარ. მე ჰალვა მომეცი და ჰიპნოზი გამიკეთე. კარგი. ახლა ყველაფერი ვიცი. ბეჭედი თვითონ იყიდა. რაქნა, წავიდა ბეჭედი თავის ფულით იყიდა, მუხზე დაუჩოქა და ხელით თხოვა. ძალიან კარგად მოიქცა. რას ამბობ? ძალიან ლამაზი ლანგარი, 2 ბეჭდით და მე Evet, sizi Gizmen? dinliyorum. მინდა ძალიან კარგი ახალი ამბავი შეგატყობინოთ. კარგი, ძალიან კარგი. და ჩვენ ქორწინდებით. Tamam. კარგი, არ ველოდით რომ სიხარულისგან იყვირებდი, მაგრამ არც მოგვილოცავ. შიშობდი რომ ასე მოიქცეოდი. ესე იგი ყველაფრის გართულება გადაწყვეტე. ქალბატონო სემიხა, ჩვენ გადაწყვეტილება მივიღეთ. თვითონ მივიღეთ გადაწყვეტილება. მოხდეს რაც მოსახდენია, მაგრამ ჩვენ ერთმანეთს არ დავშორდებით. არ დავნებდებით. ქალბატონო სემიხა, ისმინეთ, ედამ ყველაფერი მიამბო. თქვენ გამო ახალი წლის ღამეს დამაპატიმრეს. Sizmişsiniz. სიმართლე გითხრათ, Açıkçası umurumda değil. არ O yüzden მახელებს. isterseniz benim ამიტომ yine თუ გინდა შეგიძლიათ ისევ გამიშვათ, გისოსებს მიღმა, კომპანია წამართვათ. რაც გინდათ ის გააკეთეთ, მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ როგორც ედამ თქვა, ერთმანეთს ვერაფერი დაგვაშორებს. ანუ ველოდები რომ ამას მიხვდე. Anlamanı bekliyorum. შეგვო. Kabul et. იქნებ ხელს თუ არ შეგვიშლი, შევძლოთ რომ ოჯახი Aramızdan გახდეთ. çekilirsen bir aile olabiliriz. არ იღელოთ, merak etmeyin. გვესმის, რომ ამ ყველაფრის მისაღებად დრო არის საჭირო. როცა დრო მოვა, მე მაინც Zaman დავილაპარაკებ. gelince konuşuruz. ხრებიდან ტვირთი მომშორდა. შოქში იყო. Anlamıyla şoke oldu. მაგრამ ხომ იცი რომ უკან არ დაიხეს. და რა მოხდება? ამიერიდან ჩვენ ერთად ვართ. ამიტომ ქალბატონმა სემიხამ რაც არ უნდა გააკეთოს, ყოველთვის ხელი ხელჩაკიდებულები ვიქნებით. ახლა ვის შევატყობინოთ ეს მშვენიერი სიახლე? იმის თქმა გინდა თავიდან Önce დავშოგოთ. şoka sokalım. იქნებ მამიდასთან წავიდეთ. O biraz იქ zor. ცოტათ ერთული იქნება, Annem ვფიქრობ ჯობს başladı, biraz დედათი moral დავიწყოთ. sonra Ayfer'e. ცოტათი თავი მოუყაროთ. მერე კი ქალბატონ აიფერთან გადავინაცვლოთ. არ მგონია ბოლო დროს ქალბატონ აიდანს დიდად მოვწონდე. იქნებ მამიდასგან დაგვეწყო. კარგი, ასე იყოს. მაგრამ ვფიქრობ ჯერ ყვავილები და შოკოლადი უნდა ვიყიდოთ, რომ გარემოება შევამსუბუქოთ. ჯერ ადრეა. იქამდეც მივალთ. მოვესწრებით მაგასაც. ეს სპეციალურად გააკეთა? გავასწორო? შენ მაშვილმა ის გააკეთა რაც უნდოდა. ჩემი გოგო დააბნია. სერგანი საქმეებით იყო დაკავებული, პარიზში მიდიოდა. ეს ედა დაედევნა. მეც ამას გეუბნები. ედა მას რომ არ დაებნია, თვითმფრინავში ჩაჯდებოდა. ჩემს შესანიშნავ სიმპათიურ ვაჟთან რა პრობლემები გაქვს? სერგანი ნამდვილი ბრილიანტია, ბრილიანტი და გიხაროდეს. Yatıp kalkıp dua edeceğin yerde. სერგალი ბრილიანტია? ედა ალუმინი? ედას ჩემს გულში განსაკუთრებული ადგილი უკავია, მაგრამ ქალბატონ სემიხას ეჭვის თვალით ვუყურებ. ეს მე ვუყურებ ეჭვის თვალით თქვენს ოჯახს. ინგლისურით სოდნია. არაზე ვერაფერს მომაგვარებთ. ჰალვა გვაქვს. მოდით ჰალვას მოგიტანთ. ტკბილი შევჭამოთ, ტკბილად ვისაუბროთ. Yanına çay da demleriz, ortamın rengine göre. ჩაი ავადოთ გარემოების შესაფერისი ფერის მწვანე იქნებ შავი იყოს. რა სკილი, რის ხალვა? ჩვენ აქ საკითხის მოგვარებას ვცდილობთ. ეს საკითხი არ მოგვარდება, სანამ თქვენ აქ კამათობთ. მათ უკვე კარგახნის შედგმული აქვთ. ოსპი ღუმელში, პარიზში. რას ლაპარაკობ? რა ოსპი? ღმერთო ჩემო, გეუბნებით რომ ისინი უკვე კარგახანია დაქორწინდნენ. სხვა რისი თქმა შემიძლია? რა ხდება? Ne oluyor? მშვიდობა? სერგან, თქვენ პარიზში არ ხართ? Yoksa biz თუ ჩვენ ვართ პარიზში? ნახე, ისინი დაშორდნენ.
ფიქრობ, რომ დაშორებულები ასე არ გამოიყურებიან. ნამდვილად დაშორდნენ. მოვედით, რომ კარგი ახალი ამბავი შეგატყობინოთ, მაგრამ ვიღაცამ ისევ ჩვენზე ადრე გითხრათ. ჰალვა მომიმზადა და ჰიპნოზი გამიკეთა. გაჩუმდი მეთქი. სერგან, რაც გავიგე სიმართლეა? დაქორწინება გადავწყვიტეთ. ვაშა. თანახმა ვიქნებოდი ეს სხვა დროს რომ მომხდარი იყო, მაგრამ ქალბატონი სემიხა მას საერთოდ არ ვენდობი. ეს მე არ ვენდობი თქვენს ოჯახს. უკვე 1000 ჯერ ვთქვი. ბოლად ფემილი. Family diyorum ya. Ay biz de sizin o ჩვენ საერთოდ არ გენდობით. hiç güvenmiyoruz. Yıldız თუ family. ილდირიმები ხართ თუ არ ვიცი. Bizim ილდიზი, ჩვენ ერთი გვარი გვაქვს და ეს ილდიზია. როგორ ფიქრობ, როდის შენიშნავენ რომ წამოვედით? იმედი მაქვს ვერ შენიშნავე რომ Bizi rahatsız etmesin. არ შეგვაწუხონ. სად მივდივარ? რომ არ გითხრა არ წამოყვალ? შენთან ერთად ნებისმიერ ადგილას წამოვა. შესანიშნავია. და ძალიან შორია? ვიცოდი რომ ვერ მოიწმენდი. არ მიკითხავს. უბრალოდ კითხე შორს არის თუ ახლოს. ვღელავ. Güzel. შესანიშნავია განაგრძე მღელვარება. წავედით. კარგი. Aydan Allah aşkına ya. აიდან არ გინდა თუ ღმერთი გწამს. მას შემდეგ რაც გაგიცანით იმდენი რამ შეგვემთხვა, რა ბედი ეწევა ედას მომავალს, მის განათლებას. ღმერთო ჩემო, აი ნახავ, მალე ბავშვსაც მოგვიყვანენ. რა ბავშვს? ჯერ ის მასაკში არ ვარ, ბებია რომ გავხდე. დაახლოებით მაგასაკში ხარ, მაგრამ ხო, კარგი. მოდი. სერგან, სად მოვედით? ეს რა ადგილია? ასეთ შეკითხვებს ყოველთვის დამისვამ პატარა. ჩუმად ვარ. დამოდი. შემდეგი მაგიდა. რა კარგად უკრავს. სახლის ხმაურის შემდეგ მომეწონა. სერგან. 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 სერგან ბოლათმა ჩემთვის პიანინოზე დაუკრა. თავის იზმარში მგონია. სერგან ბოლათი შენთვის ყველაფერს გააკეთებს. მას შემდეგ რაც ერთმანეთი გავიცანით. ყველაფერი რაც სწორი მეკონა არასწორი აღმოჩნდა. ის გავაკეთე, რაზეც ვამბობდი რომ არ გავაკეთებდი. შენმე სულ სხვა ჰორიზონტი დამანახე. ჩემი ცხოვრება ამოატრიალა. წლების მანძილზე ვარსკვლავებს ცაზე ვეძებდი. მაგრამ როცა ჩემს ცხოვრებაში შენ გამოჩნდი, მივხვდი რომ აშკაშა ვარსკვლავი, რომელსაც ვეძებდი.
ჩემს წინაშე დგას. იქნები ჩემთვის ისევ სხივი. ისევ დამეხმარები წონასწორობის დაკარგვაში. ედა ილდის. და გამოყვები ცოლად. კი. კი. Yeter bana მირდები, რომ ბოლო ამოსუნ თქვამდე. ყოველთვის მეყვარები და გაგაბედნიერებ. ბოლო ამოსუნ თქვამდე. მირდები, რომ ყოველთვის მეყვარები და გაგაბედნიერებ. მე hep mutlu edeceğim. Yeter bana Yeter bana Yeter bana როგორც ვთქვი, დაქორწინება გადაწყვეტეს. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ დაქორწინდებიან. მომთმენი ვიქნები. არ დავნებდები. მესმის. კარგი. ბედნიერი მგზავრობა, ნახვამდის. რის გაკეთებას გეგმავთ ხალბატონო სემიჰა? ცხადია, რომ ბატონ სეიმენს დაქორწინების ამბავი ეწყინა. რაღაც საქმეები აქვს. ამიტომ ამ საღამოს სამშობლოში ბრუნდება. ამ ბრძოლაში არ დავნებდები. ვფიქრობ, სტრატეგია უნდა შევცვალო. ნამდვილად ასეც იქნება. მე ვერ დამამარცხებელი. ყველაზე ლამაზო მამი და ყველაზე ჭკვიანო, ყველაზე საყვარელო. რას აკეთებ? სად გაქრი? სერკანთან ერთად ვიყავი. ედა. ასე უცებ რატომ გადაწყვიტეთ დაქორწინება? შენი განათლება, შენი ოცნება, ამას რა ეშველება? მამიდა, არ გინდა რომ ბედნიერი ვიყო? ედა ყველაზე მეტად მხოლოდ ის მინდა რომ ბედნიერი იყო, ხომ იცი არა, მაგრამ Senin mutluluğunu istiyorum, biliyorsun değil mi? მაგრამ არანაირი მაგრამ მამიდა, მე და სერკანს შორის აღარანაირი მაგრამ არ არსებობს. Bir gün pişman და olursun. ერთხელაც რომ ინანო. ერთხელ დღევანდელი საქციელი რომ ინანო, მაშინ რას იზამ? O zaman ne yapacaksın ya? სერკანთან ერთად ამიტომ ვარ. ყველაფრის გაკეთება შემიძლია. მასთან ერთადაც კი, მამიდა. ესე იგი გააკეთებ, ხო? ჩემთვის შენი მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია. გადაიდა. გეტყოდი დაფიქრდი მეთქი, მაგრამ მტკიცედ გაქვს გადაწყვეტილი. Ben düşüneceğim. დაფიქრდები. Bir cevap არაფერს ver. გპასუხობ. კარგი. Ben düşüneyim. ჩემი ძმისშვილის მომავალზე დავფიქრდები. იმაზე დავფიქრდები თუ რა მოხდება. კარგ რამეზე იფიქრე. კარგი საყვარელო. Demek istediğim Eda. მინდა გითხრა, რომ ედას დაშორება არ უნდა. ეს ხალბატონი სემიჰას გამო გააკეთა. ედა უდანაშაულოა. ქალბატონი სემი ჰარას ამბობს თქვენს გადაწყვეტილებაზე. სათქმელი არაფერი აქვს, იმიტომ რომ ვუთხარით, ერთმანეთს არავითარ შემთხვევაში არ დავშორდებით ხო? სერკან, დიახ. ამ ქალს არ ვენდობი. ამბობ რომ ახალი წლის ღამეს რაც მოხდა, იმის გამო იყო. ისევ რომ დაიწყოს შენი შეწუხება, სიმშვიდე რომ დაგირღვიოს. İstediğini yapsın. რაც უნდა ისქნას დედა კარგი, იმიტომ რომ მე და ედა დავქორწინდებით, არ დავშორდებით. კარგი არ მესმის, მაგრამ მამა შენი სადღაც წავიდა. შენც რომ რამე შეგემთხვას, მე რა უნდა ვქნა? მე არაფერი მომივოდედა. Bak ben მე ედა Eda'yı მიყვარს. seviyorum. გასაგებია, ამას ვერავინ შეცვლის, მთელ ცხოვრებას მასთან ერთად გავატარებ. კარგი მესმის და ამ გადაწყვეტილებას პატივს ვცემ, მაგრამ უნდა დავფიქრდე, კარგი? კარგი შესანიშნავია, ესე იგი თანახმა ხარ? Bu iş tamam. არ მithქვამს თანახმა ვარ მეთქი. დავფიქრდები, სერკან. კარგი, იფიქრე. Düşün sabah. იფიქრე დრო დილამდე გაქვს. აქ დავჩები დილით კი ყველაფერს მოვაყარებ, კარგი? კარგი? Tamam sen yeter ki კარგი, თავარი აქ დარჩე, მე დავილაპარაკებთ. ვთხოვ ოთახი მოგიმზადოს. საყვარელო, კიდევ ერთხელ მითხარი? საყვარელო. საყვარელო. მართლა ძალიან დიდხანს ველოდი თუ როდის გავიგებდი შენგან ამ სიტყვას. საყვარელო. მეც რაკენი დედასთან დალაპარაკება შეძელი? დაველაპარაკე, თითქოს ცოტათი მოლბა. შენგან როგორ ასაქმე? ჩემსგანაც ასევე.
შესანიშნავია, მაშინ ხვალ ყველაფერს მოვაგვარებთ. ხო, იმედი მაქვს. დღეს ძალიან ლამაზი ხელის ხოვნა იყო. ანუ შეგიძლია მომავალში შვილებს სიაფაყით უამბო. შენსაც არა უშავდა. რას ნიშნავს არა უშავდა? უმრობ კარგი. მართლა შესანიშნავი იყო, დიდებული. ვფიქრობ შეგვიძლია ეს ყველასთვის მაგალითი გავხადოთ. მაგრამ უკეთესი იქნებოდა ეხლა ახლოს რომ მყავდე. მალე ყოველთვის ახლოს გეყოლები, სულ ცოტა დარჩა. შესანიშნავია. იღარ მშვიდობის. აი ასე. ფიფი არ მეგონა რომ დაქორწინების ამბავი ასე გაგახარებდა, მაგრამ სწორ გზასად გახარ. ბრავო. მიხარია რომ ედამს თხოვა ხელი. არ არის საჭირო ყველაფრის კაცებისგან ლოდინი. მივიდა და ყველაფერი უთხრა რაც უნდოდა. ოჩახ. ხო. მაგრამ სერქანმაც ძალიან რომანტიკულად თხოვა ხელი. არც ის ვაწყენინოთ. უბრალოდ საოცარი იყო. ჩემი ძვირფასი სიძე. დადა. ხომ იცი, ბეჭედი, ახლა ნამდვილად შენია. ხოვდები, მეგობრებო. ხო, რა მაგარია. ასეც რომ გხედავთ. სინათლეს ასხივებ. მოდი შენც.